ბათუმის ავტოსადგური ობიექტი კაფე-ბარი. სახელი არ აქვს, უბრალოდ კაფე-ბარია, მაგრამ ვიცით რომ აქვთ ჩამოსასხმელი ლუდი. შევიხედოთ. აი აქ პირველს რასაც ვხედავ, ეს არის ონკანი და ნიჟარა, რომელიც კარგად გასაწმენდია. აი ესე მოდის წყალი, საპონი. ოიმე დაიშალა ეს კონტეინერი, მაგრამ რაღაცა სითხე არის აშკარად შიგნით. მოდით დავკეტოთ, არანაირი ხელსახოცი არ არის. ტუალეტი არის ბოქლომზე, აგერ ხედავთ. ალბათ გასაღები უნდა სთხოვოდა, მაშინ მოგცემენ რომ შეხვიდეთ ტუალეტში. რომ ავტოსადგურიდან არავინ არ შემოვიდეს. თუმცა არის საზოგადოებრივი ტუალეტი ავტოსადგურში და აუცილებლად გადავიღებთ. ეხლა კი უბრალოდ აი ამ კედლებს ვათვალიერებთ, რომელიც რა თქმა უნდა მოსაწონი არ არის. სიმართლე გითხრათ, ყველაზე ნაკლებად მინდოდა ამ კაფე-ბარში შემოსვლა, იმიტომ რომ ვიზუალურად გარედან ყველაზე უფრო მოწესრიგებული და მოწესრიგებული შთაბეჭდილებას ეს ობიექტი ტოვებს. სხვათა შორის, აი წინა შემოწმებაზეც ეს ყველაზე ნორმალური ობიექტი იყო და ნახოთ ეხლა რა ხდება, ისევი სიტუაციაა თუ რამე შეიცვალა. გამწოვი სუფთაა, მუშაობს, მაგრამ სუფთაა. ჩართული არის ნამდვილად, კედლები დასასუფთავებელია. აი აქ ავიხედოთ რა ხდება ამ გამწოვში. აი აქ უკვე კონდენსატი ჩვეულებრივად წვეთავს, აი ნახეთ, აი აქაც მოყვება კონდენსატი, აი ეს უკვე კრიტიკულია და ზევითაც კონდენსატი წვეთავს. აი ნახეთ, იქაც კონდენსატი მილებიდან გამოდის და აქაც აი ნახეთ ჩვეულებრივად როგორ წვეთავს კონდენსატი როგორ გამოდის. აქ არის ხორცის დასამუშავებელი ადგილი, ხორცის მანქანა. ეს არის რა? აქ არის გასალღობად საყინულიდან ამოღებული ხორცი ჩადებული და ხორცი ძალიან კარგად გამოიყურება, თუმცა არ უნდა ლღვებოდეს აი ამ პირობებში, იმიტომ რომ ნაჟურ წყალში არ უნდა იყოს მოთავსებული ხორცი. კუნძი არის მარილით დაფარული. ოღონ ამარილიან კუნძზე არავითარ შემთხვევაში სალმონელას გადამტანი კონტეინერი არ უნდა აიდოს კვერცხის. მაცივარში ვადები აწერია, როდის არის ჩაყინული პროდუქტი, ნახეთ, ეს არის მოხარშული ხორცი. რატო არა გაქვს კონტეინერში ან რამეში, ამაში ხო შეიძლება ელემენტარულად ახლა ზევიდან რო ადამიანი დაადგება, რამე ჩაცვირდეს, ხო? მოვიყოთ და სხვა რამე დავათვალიერებ. აი, კონტეინერში გაქვთ ხორცი. როდის არის ჩაყინული ბატონო ეს ხორცი? 3 დღე. და დღევანდელი სტიკერი რატო აკლია? თუ გუშინ წინ ჩაყინეთ, ანუ გვერდით რო ვიყავი ობიექტზე, იმიტომ სტიკერები დაცვალეთ? მე ვუთხარი რომ ყველა თქონდა. ხო და თუ გუშინ წინ ხორცი მოიხარშა და ჩაიყინა, დღევანდელი სტიკერი რატო აკლია? შეცდომა. აი რა გითხრათ? რაღაცა გაზის ბალონებია. მაგიდები იწეპებს ხელს ჭიქები ეს ღია საპილპილე სამარილე რომელიც რა თქმა უნდა არასწორი იმიტომ დახურული უნდა იყოს რომ ყველამ თავისი ხელით არ აიღოს რომ გამოასწოროთ ყველაფერი იატაკი მეტნაკლებად სუფთა ვერ ვიტყვი ვერაფერს აი ეს კედლებიც აქვე არის მენიუ ეს მოქმედი მენიუა თუ ეხლა უკვე სხვა ფასი კი ბატონო ხო ჭადი 1 ლარი ღირს ლუდი 2 ჩაი ლარი ყავა ლარი ყავას ბათუმურად ლარად კიდევ სადდალებთ. აი აქ ავტოსადგურში კაფე-ბარში. გარემოს თქვენ თვითონ ხედავთ, გათვალიერებინებთ ყველაფერს. ეს არის დახლ-მაცივარი, სადაც კერძები ალაგია. იმედია ეს დღევანდელი თევზია, შემწვარი, რომელსაც ხო, დღესვე გაყიდიან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს. აქ ერთი კვირა არ უნდა ელაგოს. დაგათვალიერებინეთ, თუ მოგიწიათ და ბათუმის ავტოსადგურში მოხვდით, მოგინდათ სადილი ან ვახშამი, ალბათ აქ შეხვალ. დაზიანებული მაგიდა, ნუ აქ გაცილებით უკეთესი სიტუაცია ვიდრე გარეთ, იმიტომ რომ ტერიტორია არის საშინელება, რაღაცა გონია რომ რაღაც ნაგავს საყრელზე ვარ და არა ავტოსადგურში. შესაბამისად ძალიან დიდი იმედი გვაქვს. მე რამდენად მოვდივარ და სიტუაცია კვლავ სავალალოა. იქნებ რამე ეშველოს და ახალი აშენდეს ახალი და ლამაზი ავტოსადგური. დაახლოებით რამდენი ადამიანი იკვებება კვების ობიექტზე? ალბათ 100 ადამიანი. ადრე მეტიც იყო, მაგრამ ახლა კი ბატონო, ეხლა იმიტომ რომ სეზონიც არ არის, ხო? ზამთარი არის მაინც და ნახეთ
ანუ თილთო კვების ობიექტზე მინიმალური რაც შედის 100 ადამიანი მაინც დღეში, ანუ 100 ადამიანის ჯანმრთელობა მე ამ ობიექტზე არ ვამბობ, აი წინა ობიექტს გულისხმობ მაგალითად, რისკ ფაქტორს წარმოადგენს, იმიტომ რომ იქ ნაჭამი საჭმელი ჩემთვის ძალიან დიდი კითხვის ნიშანია. ამ ობიექტზე არ ვამბობ, კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხალხი. ბატონო ასლან, ტარაკნებით უკავთ? მაშინ ეს ვინა? აბა ეს ვინა? ეს ვინა? რა არის? აი თან მაცი ვარ. მე არ მომიტანია ბატონო ასლან. მე გეტყვით ერთხელ. დიახ. აკამლის ყველა და მე სულ წამლავთ. მოდით ის დავაგდებ, ხო? გვერდიდანაც შემოდის. გვერდიდან. კი, იმიტომ რომ დავენახე. იმიტომ ყველა არ აკეთებს. ყველა არ წამლავს, კი ბატონო. რეალური ვარ მეთქი ვერ ვიცნა. კი ბატონო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვუყურებ, რომ ცდილობთ და ჩემთვის ესეც საკმარისია. და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს არის ყველაზე კარგი ობიექტი, მაგრამ აი ამ ობიექტზე ის არის, რომ რასაც შენიშვნას ვაძლევ, ითვალისწინებენ და აქედან გამომდინარე მაქვს იმედი, რომ ეხაც მიცემულ შენიშვნებს გაითვალისწინებენ.